საღამომშვიდობის დაპირ ეთერშია ნათია ტრაპაიძესა და მიშა სეციაშვილთან ერთად. ნათია, უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ ძიმე კვირა იყო ქვეყანაში კორონავირუსის პირველი დადასტურებული შემთხვევა დაფიქსირდა და საქართველოს ამ გლობალურ რუკაზე პირველად უკვე ანთია როგორც ერთ-ერთი წითელი წერტილი 51 ქვეყანას შორის. რა თქმა უნდა, გუშინდელ საღამომდე შეიძლება ითქვას საქართველოს ისე მწვანე ზონად ითვლებოდა, თუმცა მას შემდეგ რაც ოფიციალურად დადასტურდა სახელმწიფო უწყებების მიერ, რომ საქართველოში არის კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტი, ამან ყველაფერი შეცვალა. შეცვალა და შეიძლება ვთქვათ, რომ დაიწყო პანიკაც, პანიკა სამოხმარებლო ბაზარზე, აფთიაქებში, სურსათის მაღაზიებში. არ ვიცი, რას იმარაგებდნენ, მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანები რაღაცებს იმარაგებდნენ. არ ვიცი, რისი შეეშინდათ ასე ძალიან, მაგრამ ბუნებრივია ჩვენი გადაცემა ცოტა სხვა მიმართულებით ჰქონდა ჩაფიქრებული, მაგრამ ვერც ვერაულით ამოვლენას, ვერც ვერაულით იმ გლობალურ საფრთხეს, რომლის წინაშეც ახლა უკვე ყველანი ერთად აღმოჩნდით და ამაზე ვისაუბრებთ. ამაზე იქნება ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვაც, არის თუ არა კორონავირუსი პანიკის საფუძველი, კი თუ არა, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ როგორ აღიქვავთ ამ გლობალურ გამოწვევას, შეგიძლიათ მთელი გამოშვების განმავლობაში დარეკოთ და თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. ნათია, რა შეგიძლია? თუმცა ეს არ იქნება ერთადერთი თემა, რომელზეც დღევანდელ გადაცემაში მოგიყვებით. ჩვენ ვისაუბრებთ ასევე ერთ-ერთ მთავარ პრობლემაზე, რომელიც დღეს ქვეყანაში დგას და ეს არის კრიმინალური ვითარება და შეიძლება ითქვას, რომ სიღარიბის შემდეგ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და გამოწვევა ხელისუფლებისთვის. და ცოტათი ამოვისუნთქებთ კიდევაც და ცოტათი გავხალისდებით და სხვა ფენომენსაც გავეცნობით. ქართული სუფრა, ხო. თუმცა ეს კრიმინალური და ქართული სუფრა რაღაცნაირად ერთმანეთთან კავშირშია. ორივეს აკადემიად მოიხსენიებდნენ ბნელ 90-იანებში და ამასაც შევეხებით, რატომ 90-იანები და რატომ დაბრუნდა ეს პერიოდი სამწუხაროდ ჩვენს ყოველდღიურობაში. მაშასე დავიწყოთ გადაცემა და დავიწყოთ ამ კვირის მთავარი თემით, კორონავირუსი, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად პანიკა გამოიწვია მოსახლეობაში. გუშინ საღამოს ბრიფინგის შემდეგ, როდესაც ჯანდაცვის მინისტრმა დაადასტურა ოფიციალურად, რომ ქვეყანაში არის ამ ვირუსით ინფიცირებული ადამიანი, არ ვიცი, სასურსათო მაღაზიებში და აფთიაქებში რიგები იყო, მოსახლეობა იმარაგებდა პროდუქტს. ნამდვილად არ იყო ეს ადვილი სანახავი, ეს ფოტოები, რაც სოციალურ ქსელით ვრცელდებოდა, ის რეალობა, რაც თითოეულ ჩვენგან სამ სასურსათო მაღაზიებში დახვდა და ზოგადად იმისი განცდა, რომ მოქალაქეები არიან პანიკაში და არ ვიცი, ერთი ვირუსის გამო, რომელიც ჯერ მხოლოდ ერთ მოქალაქეს აქვს ჩვენსას და იმედია ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამაზე გაჩერდება ვირუსის გავრცელება და მოხერხდება, მოდი ასე ვთქვათ, ეპიდემიის შეკავება. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვნახეთ აი ძალიან არასასიამოვნო ჩემი გადასახედიდან და ჩემთვის ვითარება, როდესაც მოსახლეობა ჩავარდა პანიკაში. თუმცა უნდა ითქვას, რომ ხელისუფლებაც არ აღმოჩნდა ბოლომდე მზად ამ ვირუსთან საბრძოლველად, მაგალითად 18 ბოქსირებული თუ 15 ბოქსირებული პალატა ინფექციურ საავადმყოფოში, თუმცა ინფიცირებული ადამიანი და შესაძლო დაუდგენელი ჯერ ის ადამიანები, ვინც დაკვირვების ქვეშ არიან, არის უფრო მეტი. და ყველას კარგად გვახსოვს, როდესაც ესე იგი გამოექცათ პაციენტი, რომელიც არ უნდა გამოსულიყო გარეთ და რა მეთოდებით შეიყვანეს. ესე იგი, მოდი ნახოთ, რას ფიქრობენ ჩვენი მოქალაქეები, რას ფიქრობენ თბილისელები, არის თუ არა ეს ვირუსი პანიკის საფუძველი და რისი იმედი აქვთ მათ. ყველას ეშინია, რასაკვირველია, ყველას ეშინია, ყველას. ეს ისეთი საქმეა, რომ თავს უნდა მოუვაროთ და რაც მთავარია რა, აი საზღვარზე არ უნდა გაუშვან სხვადასხვა ჩამოსულები უკონტროლოთ. გვეშინია, რა თქმა უნდა, ყველას გვეშინია. თქვენ თავს რითი იცავთ? ნივრით. რის არ მეშინიენაო? კორონავირუსი. იმიტომ არ მეშინია, რომ ჩვენს ქვეყანაში ყავს ისეთი დიდი წმინდანი, რომელიც ყველა საშიშროებისგან გადაგვარჩენს. არ მეშინია, ღმერთის იმედი მაქვს. მეც ასევე. არ მეშინია, ძალიან ძლიერი ქალბატონი ვარ. დღეს ყველა აფთიაქში დავერებ, ესა პირბადე ვერ ვიშოვე. და თვითონ ყველას აქვს გაკეთებული, მაგრამ ჩვენ ხალხს არა. პანიკას არ უნდა მივეცეთ. მით უმეტეს მოგვიწოდებენ ამას, რომ არ ხდება, არაფერი არ ხდება, ისეთი სასწაული
და ეს ყველა უნდა ვიცოდეთ, ხელები უნდა დავიბანოთ და ყოველთვის უნდა ვიყოთ ნორმალურ მდგომარეობაში, სუფთად უნდა ვიყვეთ. მეშინია მაინც. ვცდილობ არ გამოვიდე გარეთ. ახლა დღეს გამოვედი, მაგრამ ამის შემდეგ აღარ გამოვალ. საფრთხე რეალურია, მაგრამ პანიკის საფუძველს ჯერჯერობით ვერ ვხედა. ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანმა უნდა იკონტროლოს თავის ზოგადი მდგომარეობა, რამდენად ძლიერი აქვს იმუნური სისტემა და ჩემი აზრით, რაც უფრო მეტი იცის საკუთარ თავზე, თავდაცვის სისტემასაც უფრო შეიმუშავებ, რა თქმა უნდა. მას როგორ იცავთ? ჯერჯერობით არაფრით ავთიაკებში ნიღაბიც არ არის. არა, შიშით არ მეშინია, მაგრამ საფრთხე ნამდვილად არის. ანუ ეს პანიკა არ არის და რეალური საფუძველი. საკურველია, პანიკა არ შეიძლება. პანიკით ვერაფერს ვერ უშველით. რეალური აბა რა არის კაცო? არა, გეშინია, ყველას უნდა ეშინო. ჩვენ გამონაკლისები ვართ კაცო. თავს რითი იცავთ? არა, რა თქმა უნდა იცი. ელემენტარული პირბადეც არ არის, თუ პირზე გაიგეთ, რა თქმა უნდა იცი. ძალიან გვეშინია. და არ უნდა შემოუშვა ეს ირანელები და ეს უცხო ხალხი უკვე ხამხამობით ჩამოყავთ. აი ეს არ უნდა გააკეთონ მთავრობამ, თუ მთავრობაა ჩვენ. ქვეყანა დაუცველია. ისეთ სახელმწიფოები როგორც არის ევროპაში ისინი ვერ იცავენ თავს და ჩვენ დავიცავთ. კი მეშინია, მაგრამ მაინც არ უნდა ავყვეთ. უნდა ავყვეთ უკაცრავ. აი, ჭორებს რო ასე და მომიმარაგოთა სურსათი და ეს. არა, რა ვიცი, მე არ მეშინია. რეალური ანუ ცელსობლებს მოედოდა, բայց ჩვენთანაც იქნება. ზომაზე მეტად გადაჭარბებული ეს პანიკა. არა მგონია რომ ძალიან რეალური იყოს. დასურველია თუ არ ავყვებით ამ პანიკას. თქვენ გეშინია? ალბათ იმიტომ მიკეთია. კი. არის ყველგან მოდებულია და საშიში იქნება, აბა რა იქნება. კორონავირუსის გამო პანიკაში ნამდვილად არ ვარ, მაგრამ ჩემს გარშემო არიან პანიკაში ბევრია. თუ დავიცვავთ ყველანაირ ჰიგიენურ წესებს და ვიქნები ფრთხილად, მე არ მეშინია. არა, არ ვიცავ თავს ხელებს კი ვიბან, მაგრამ გარეთ არ გამოვდივარ, სახლში ვწიოთ. პანიკის საფუძველი იმდენად არსებობს, თუ არ არის ქვეყანა მომზადებული. რა თქმა უნდა, გვეშინია, აბა. თუ დაცული ვიქნებით, არ გვეშინია და თუ მაშინ საშიშია, რა თქმა უნდა, ყველაფერი საშიშია, უბრალო გრიპიც კი. გვეუბნებიან, ყველაფერი რიგზეა, როცა ელემენტარული არ არის რიგზე, არ არის პირბადე. რა უნდა იყოს რიგზე სხვა? რა თქმა უნდა, საშიშია კორონავირუსი. მაგრამ ჩვენთან ახლა მედიცინა ისეა განვითარებული, რომ მე მგონი საქართველოში არაფერი არ მოხდება. პანიკა არაფერს არ უშველის და თუ შესახვედრია ისედაც შეგხვდება. პანიკაში რო ჩავარდე, უფრო სტრესს მიიღებ და უარესია მე მგონი. ღორის ვირუსი იყო, ქათმის ვირუსი იყო, რა მესაც ალბათ იგივენაირი ვირუსია. რა ვიცი, მე რატომღაც მგონია, რომ ყველაფერი ნორმალურად იქნება. მე მინდა რომ ვიცოცხლო და თუ მე ვიცოცხლებ, კაი იქნება თუ არა და რა. ნუ რა, რის საშუალებით ვერ დავიცვა. ჩვენი პენსია არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დაცულები ვიყვეთ. ყველა პანიკაშია რა და თან ახლა დადის ხალხი ისეთი რომ მის მართლა ისე ახველებს რომ შეუძლებელია გაჩერება რა. და მე უმეტეს ახლა მე მგზავრებთან მაქვს საქმე და რა ვიცი 1000 რამე არის რა, მაგრამ ეგ არის რომ უარესოება ეს პირბადები ეგ სუდია რა. ასეთია თბილისის რეაქციები კორონავირუსთან. მეორე პატრიარქი სუფთახელები, ეს არის ის იმედიც აქვს თბილისელებს კორონავირუსთან გამწვავებისას. კი, სუფთახელები რეკომენდაციებშიც არის, ასევე ხო ოთახის ხშირი განიავება და ნუ პირად ჰიგიენის დაცვა ელემენტარულია. ნათია. მოდი ხან ცოტა განვიტვირთოთ და წავიდეთ მესხეთში. ძალიან საინტერესო კუთხეში, რომელიც ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ მესხეთში მოდი ესეც უთხრათ მაყურებელს, ჩვენ გვინდა ახლიდან გავიქნოთ ქართული კულტურული მემკვიდრეობის ერთი უნიკალური ძეგლი, რომელიც დღეიდან უკვე ამ სტატუსს ატარებს, ქართული სუფრა, ხო? კი. სადაც ჩვენ ჟურნალის 3 საუკუნის ოდაში უმასპინძლეს და ტრადიციული კერძები დააგდებოვნებინეს, უნდა ვთქვა, რომ მესხური ტრადიციული კერძებიდან მე მხოლოდ ტენილი ყველი მაქვს გასინჯული. შენ იცი რამე? კი, ტენილი ყველი მეც გამიგია, გამისინჯავს კიდევაც, თუმცა სამწუხაროდ ამის იქით არაფერი და ალბათ ამ ხრივაც ეს რეპორტაჟი საინტერესო იქნება. ვერცხარი მოკლა ვერცხური ეს მაღალი გორა რო არის. მათ გადმოდიოდა გზა ერთი, ქურთის გზას ეძახიან, ქურთის გზას. და იქიდან რო გადმოუვლია, ვიღაცას გადმოუვლია. ეს ისა სოფელი დაუნახია აქა. და ის ხომ ცა არის და
ვა ჭო ბარეთი ესე იგი ჭო ბარეთი და მაგისგან შეერქვა ეს სახელი მაინც პინძელო მობრძანდით შვილო მობრძანდით სტუმარი ღვთისა მობრძანდით გენაცვლეთ ნანო მობრძანდით ერთი მთავარი არხი გვესტუმრა რაღაცები უნდა მესხური საჭმელები უნდა გავაკეთო და მომეხმარეთ ჩქარე არხი მოგვიდა მესხური კერძები აინტერესებს ეს ოდა არის 3 საუკუნისა აქ 50 წლის წინ კიდე ცხოვრობდნენ ადამიანები. ეხლა გაკეთდა მუზეუმად. აქ ვიღებთ ძირითადად ტურისტებსა. ტურისტები მოდიან უცხო ქვეყნას საზღვარგარეთიდან. ერიშტა კეთდება, ჰალვა კეთდება, ყველის ხინკალი, აპორტის ხინკალი, ქადები კეთდება, ვაკეთებთ ბიშები, ლუხუმები, ტენილი ყველი. ძალიან ტრადიციული ყველია. ეს არის სადელიკატო ყველია. უწინ კეთდებოდა უფრო ცოტა და ესეთი კარგ დღეებში გამოჰქონდათ ხოლმე აღდგომებზე, ახალ წლებზე სასურველი სტუმარი რომ მოვიდოდათ, მაშინ გამოჰქონდათ ხოლმე. ეს ძირითადად იტენება თიხის ქოთნებში. ინახება სხვათა შორის 6-7 თვე ინახება. მესხეთის საფრთხე ძველი ქართველი გმირები ვარდიაშია მეომარი საკლავოდი ქალგირები ვარდიაშია მეომარი საკლავოდი ქალგირები სატრფიანოა ფოთოლს მაგას გონია რომ მაგას მიუძღვენი მაგის გამიგო სურველი მოაქვს სიცოცხლის ყოველ შენს გამოჩენასა შეხვდები თავგზამირება ვეღარ გაშორები ზერასა შენ მილამაზე ბოცნებას მაძლევს სიცოცხლის წმენასა დარდი თუ მომიძალება შენგან მოველი შველასა დრო კარგი იქნებოდა მიშა სულ როგორც ეკვებოდეს, მაგრამ იმდენი პრობლემაა გარშემო, რომ სამწუხაროდ სულ ცეკვა სიმღერის ხასიათზე არ შეგვეძლო, მაგრამ დრო არ გვაქვს, წინ ძალიან ბევრი საინტერესო რეპორტაჟი გველოდება. მოკლედ ასეთი იყო მესხეთი, სადაც ჟურნალისტები სამწუხაროდ არც თუ ისე ხშირად ჩადიან ხოლმე და კიდე გულიმწყლება იმაზე, რომ ამ რეკომენდაციებში არ არის ქართული ღვინო, რატო ყოველას ეს ბოლოდინი ქონდა, ყოველას გვესმის, რომ ეს არის რეალური, მაგრამ ქართული ღვინო განკურნავდა კორონავირუსს, მაგრამ ესეთი ბოლოდინი იყო და ნუ ამაზე შეიძლება რომ გული დაწყდეს კორონავირუსის თემას რომ მიუბრუნდეთ, ანუ ჩვენი ინტერაქტიული გამოკითხვა გადაცემის განმავლობაში იქნება ასეთი, არის თუ არა კორონავირუსი პანიკის საფუძველი, გაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება, თქვენი განწყობა, ზარი უფასოა დარეკეთ, დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია, როგორ უყურებთ გამოწვევას. და
ეხლა წავიდეთ და დავიწყოთ პრობლემებზე საუბარი. კრიმინალური ვითარება, რომელიც ქვეყანაში ბოლო პერიოდში განსაკუთრებით არც თუ ისე სახარბიელოა. ეხლა ჩვენ ერთი კონკრეტული რეგიონის მაგალითზე მოგიყვებით, ეს არის დმანისი და მე გამახსენდება 2 კვირა ალბათ არც არის გასული, მე ვიყავი და თავად მოვამზადე საკმაოდ ძიმე რეპორტაჟი, სადაც 57 წლის ქალი საკუთარ სახლთან მოკლეს, იმის გამო რომ მას ჰქონდა მაღაზია და შეიძლება სხვაზე უფრო მეტი შესაძლებლობა რაღაცეების ყიდვის და მაშინ ამბობდნენ რომ ქალბატონს ცივი იარაღით თავში ქონდა ჭრილობები და ქურთუკი ქონდა გახდილი და მაღაზიის გასაღები იყო მოპარული ცხედრიდან. ძალიან სამწუხაროა ასეთი ფაქტები, თუმცა არანაკლებ სასტიკ ფაქტებზე მოგვიყვებიან ჩვენი რესპონდენტები დმანისიდან. მოვიდნენ ავტომატით მოკლეს კაცი და არაფერი არ არის და ჯერჯერობით. ვინ თათრები მოვიდნენ და მოკლეს. Это было 12 числа в сентябре. Пришел домой, переоделся, включил телевизор. 10 минут не прошло. А он дверь открывает и по-турецки говорит: «Кимсен? Кто?» И вот это слово «Кимсен» и взрывается огонь. Я не поняла. Я говорю: Дима, говорю, что ты натворил? Он мне говорит: Фенечка, говорит, жена, помоги мне. В спине идет кровь. Я говорю: Дима, говорю, у тебя кровь. Говорю: подожди, я сейчас, говорю, завяжу, говорю, это полотенце. Нет, беги, да то я позови, скорую вызови. Я ему завязала, чтобы кровь не потекла. Сделала маленькую подушку. Я говорю: Дим, говорю, подожди, я тебя уложу. Я сейчас бегу. Я его уложила голой ногой возле двери, дверь открыта. Кричу, ору: ребята, помогите. Я говорю: Дима, стреляли тебя кто? Кто именно? Это что такое было? Я кричала, орала, пришла, ребят позвала. Он говорит: как это так? Говорю: Диму стреляли. Кто? И откуда я знаю? 10 часов. Начало 11-го было. Все, туда-сюда. Прихожу, Димы нету. Все. Нету Димы, все. За что? Человек всегда защищал эту деревню. Что никто не ломал, не рушил, ничего. თუ არ დაასაკმეთ ხალხი, თუ სოფელი არ დაამაგრეთ, არაფერი არ გამოგვა. მიგრაცია, ხალხი გარბის. 255 კომუნიდან 31 მილია დარჩენილი. აქ არის რამე გამოსავალი? 50%-ით მაინც. და რის იბრალია, როგორ ფიქრობთ? ჩვენი ღირსშესანიშნავი მთავრობის. რას ეტყოდით ხელისუფლებას? ხელისუფლება დაუყოვნებლი უნდა გადადგეს და უნდა დაუთმოს ასპარეზი სხვა კეთილ ხალხს, რომელიც მოვა ჩვენს მთავრობის სათავეში. რა თქმა უნდა, თვითონ მთავრობაში კრიმინალები არ არიან. რომელი გინდა რომ კრიმინალი არ იყოს თვითონ სათავეში. თავი და თავი არის უსაქმურობა, მეტი არაფერი, შვილო. უსაქმურო დასაქმებული ადამიანს არც მის დრო აქვს. არც მოწევის დრო არ აქვს. აი ეგ არის. ისევ უსაქმურობა, მეტი არაფერი. რომელ ახს უყურებ აი მაგას კაცი. იმედზე არ გაიზარდა რუსთავი იმაზე რა ქვია. თავარ ახზე გაიზარდა კრიმინალი. აბა როგორ გითხრათ? გაიზარდა, არ გაიზარდა, აბა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ტელევიზორში სულ. და აი რამ გამოიწვია, როგორ გგონიათ კრიმინალის გაზრდა? ოცნებამ გამოიწვია, სხვა არაფერმა. რო არ არის არაფერი ის რა უნდა ვთქვა რა სისლაბე. სლაბათა. არ არის მაგარი. ხუთისული ვართ, ერთი სტუდენტი მყავს ბიჭის ქალაქში არის. დედამთილი მყავს ორივე თეძიოებიდან, ესე იგი ამოვარდნილია და კასტილებით დადის, არის 96 წლისა, მეუღლეც 59 წლისა არის და სამონტყოფოში გვიწეს აქ ჰაერის უკმარისობა. ამ ორ ინვალიდს თუ არ ეკუთვნის ეს დახმარება, ვის ეკუთვნის მაშინ? შემოსავალი ხლა დედამთილის პენსია გვაქვს, მეუღლეს მეორე ჯგუფისა რაღაცა 120 ლარი აქვს მგონი პენსია
ქვეყანა წამლები უნდათ, ქვეყანა ის უნდათ, ჭამა უნდათ, იქ შუქის ფული უნდა გადაიხადო, იქ გაზის ფული უნდა გადაიხადო. კარტოფილის იმედად ავარ დარჩენილი დილით, შუა დღეს აღამოდი სულ კარტოფილს ავწკნი, კარტოფილით ვაკეთებ რამე საჭმელსა და ესე ვართ. სულ ყველაფერი გადადის ჩემ კისერზე, რომ აი კაციშვილი ჩემი დამხმარი არ არის. რაღაცა იმედი გვაქვს, რომ ალბათ ეს მთავრობა ცოტა გონს მოვა და მოგხედავს ხალხსა. ეს იყო დმანისი და ვიდრე მომდევნო რეგიონში გადავინაცვლებთ, ალბათ შევახსენოთ ისევ მაყურებელს ჩვენი ინტერაქტივი არის თუ არა კორონავირუსი, პანიკის საფუძველი კი თუ არა, თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ეკრანზე მითითებულ ნომერზე და დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია ზარი უფასოა. და ინტერაქტივის შედეგად ჩვენ ბუნებრივია შევაჯამებთ გამოშვების ბოლოს, მანამდე კი განვაგრძობთ პრობლემებზე საუბარს და ამჯერად უნდა წავიდეთ გურიაში, სადაც ასევე აწუხებთ გაზრდილი კრიმინალი, სადაც ასევე ხედავენ თვალნათლივ, რომ კრიმინალი როგორც ერთი ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი იყო და თავს იდეალურად გრძნობს ქვეყანაში და ხო შესანიშნავად უფრო ზუსტები რომ ვიყოთ და ხედავენ ამას ყოველდღიურად იქნება ეს საქონლის ქურდობა ყაჩაღობა რეგიონებში განსაკუთრებით არის საქონლის ქურდობა და საყოფაცხოვრებო ნივთების და ტექნიკის ქურდობა. ნახოთ რას ფიქრობენ კრიმინალთან დაკავშირებით გურულები. არა, მაგის საქმე პოლიტიკა. ვისი? ვიდა ივანიშვილის. არა, პოლიტიკა და ფულიჩონა ერთად კი არა. მაი აღზდი უნდა ეიზარო. არ იცი სამანდა. მე იყვანა ასე. მე იყვანა რანაირი ხალხი იცი? შნირები, ბოდიში ამ სიტყვაზე. ხო და იჭკვიანი კახიშვილი ატო არ გუშვა პროკურორად. გეკითხები გამბაცი პასუხი ამისანაბი რეთია. სააკაშვილო მაგრად იმუშავა. მაგის შესახებ არ ჯეროდა მე, მაგრამ მაგარი საქმე გააკეთა. ათბაყანაიდან 7 წიოდა. კუდი მინდა გამევიდეო და პროფესორი კი არა. ხელისუფლებაში ყავს მოძალადეები. რას გულისხმობთ? ცემა ტყება და არის შერჩევითი სამართალი. რას გულისხმობთ შერჩევით სამართალში? შერჩევით სამართალში მას გულისხმობს, რომ თუ საპირისპირო აზრი გამოთქვი, შეიძლება აღმოჩნდე გისოსებს მიღმა. ხალხი არაა სოფელში და რასიდან გეიზრდება კრიმინალის დონე ჩვენთან. და ზოგადად ქვეყანაში? ქვეყანაში კი გაცო, ქვეყანაში კი ჩვენ სოფელში მოსახლეობა არაა. რატომ? საზღვარგარეთ წევიდან სამუშაოდ. საჭმელერი აქვს, სასმელერი აქვს აქ და არავითარი კრიმინალი არ აქვს ჩვენ 4 ცხოვრობთ ამ სოფელში. არავითარი ვიზია კრიმინალი არ აქვს. რატომ არის დაცლილი სოფელი? არავითარი ადამიანი არა, ეს სოფლები ცარელია. სამუშაო არა. ბლები, ნადირი, ტურები და მთელი ამბავია. მეტი არაფერი არა სოფელში. არც ცარობას ვაინტერესებთ, არც ცარობას ჩვენ გვაინტერესებს და გივართ ასე. ტელევიზორს ჩავთავ, მეტი არაფერი არის მის დანაშაული და მეტი ახლა ჩვენთან სოფელში მანდამაინც არა, მაგრამ საერთოდ ქვეყანაში კი. ვინ უნდა კრიმინალოს გაქცეულია ყველა მთელი ქვეყანა დაიცალა. რატო გაქცეულ? რატო დაიცალა და საჭმელი არ აქვს და სასმელი ამ ყავდა სამუშაო და დაიცლება, აბა რა იქნება ბზია? და რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? გამოიწვია და თავრობა არ ყოფს წესიერი. კაცმა შევიდა მაშინ საკოლის ბინაში და ნერულა ვერ ნახა ვერაფერი. გადაყვანებულოს. იმდროინდელი კაცი ვარ, იმდროინდელი ქალამრები ჯვარებოდი კლასში. რეაგიად მუშაობ, ფეგეჯეგვად მუშაობდი, ფული მქონდა, საჭმელი მქონდა, სასმელი მქონდა. ახლა მე ამ ივანიშვილმა ერთი ბაჭკა სასუქი, ერთი ბაჭკა სასუქი ჯურიგა უფასოდ ხალხა მოატყუა ყველა თელი საწაკოდება მოატყუა. ნივერდი ასაღებად ახლა ბოქსტილი გაგობის და უმაღლესი ფულა გაქვს. ასვა მატყუებ. сейчас მე მოსატყუებელი ვიშორებ მეფეზე, შემხის გასულა ისერა. ასეთი იყო ლანჩხუთი, ასეთი დაინახეს გურულებმა გაზრდილი კრიმინალის პრობლემა ქვეყანაში და მოვისმინეთ მათი პოზიციაც ამ საკითხთან დაკავშირებით. მოდი ისევ გურიაში დავრჩეთ და მე ვიცი რომ შეგაგიხარდება ხოლმე. დავრჩეთ გურიაში. და ნახოთ სიამაყე გურიის
ტრადიციები და სუფრა. შენ როგორ გონია წარმატებისთვის თუ იცი შენ წარმატებისთვის რა ლოცვას კითხულობენ გურულები? ხო, აი არ ვიცი ამას რას კითხულობენ ამას სიუჟეტში ვნახავთ და ყველაფერს გავიგებთ, მაგრამ გონია რომ ეს არ არის მხოლოდ რეპორტაჟი, ეს რაღაც გურული კოსმოლოგიის შესავალია, რომელსაც ახლა ყველა ერთად გავიცნობთ. შემდგამა დგება შაშვიძებს გალობასო კაცი რო გაჰარივდება ცოლს დაუწყებს ჯავრობასო და შამოჯექი ალმასხანა გელვიხსენო ზელი ხანა ესე იგი ვაზი არის საქართველოს და ქართველი კაცის სიმბოლო. თქვენ იცით რომ წმინდა ნინო ვაზის ჯვარით იქადაგა პირველი ქრისტიანობა და ყველა ჭეშმარიტი მართლმადიდებლებისათვის ვაზთან შრომა ეს გარკვეული ლოცვის რიტუალია. რიტუალია, რადგან კოსმოსიდან ადამიანს აქვს ძალიან დიდი ენერგია, იღებს ყოველთვის როგორც დადებიც, ისე უარყოფით. და ეს, როცა შრომობს ადამიანი ოფლით თავის სიყვარულს აკეთებს, ეს უარყოფითი ენერგია მთლიანად იცლება და საზოგადოებასთან დადებითი ენერგიით ჩდება ხოლმე. ამიტომ უფალმა დალოცა ადამიანი, მშრომელი ადამიანი, ვინც მიწისაგან პურსის გააკეთებს და წყლისაგან ღვინოს. ლეგენდა არსებობს ასეთი, რომ მარტო თითქოს გურულებს მარტო ადესა ჰქონდეს. სინამდვილეში ადესაც არის ჩვენთან გავრცელებული კულტურა, მაგრამ ძირითადი კულტურა არის ჩხავერი, ალადასტური, ცოლიკაური, ძირითადი კულტურებია ეს. ამას გაგაშინჯებთ იქეთ. კალთა კონდა აკრეფილი მობძანდით, ვინც მოვიდა გაუმარჯოს, კაცური კაცი, ბეზობელი. ეხლა თიხას რომ მოვთხრი, ეს თიხა აი ამ თაზია მთლიანად, მაგრამ ოქროს დიდი რაოდენობა შეიცავს. ეს რო იცოდნენ გადაგფრთხიან აქედან, ამიტომ ჩუმად იყავით. აი რა ჩუმად იყავთ, იქ გელენჯორში ვაგერა. ჩადაში ჩიტიკი ჭამდა, გიდლით ჩამოგიტანეს, საწნახელში როვდა კარე, წრიხიდი გამოგიტანე და რა კარგია ჩვენი ადესა. 300 წლის წინ გურიას ჰქონდა სამთავრო და მისი დროშა. დროშა იყო ასეთი: სარი, ვაზი, სარი და ვაზზე და იმაზე დროშაზე იყო დახატული. შეგიძლიათ ვილოს აფერაგეთებენ თქვენს ხენო და აფერაგეთებენ მომოდა ერთივე ჯობი შაქარიო და 200 ლიტრა წყალიო. მაგრამ უძეს თუ უზამ ვაფშე მაგარი გამოდის. დოლართან მიმართებაში გაუფასულდა ლარები. სახკარს ბანკები გვართმევენ, ვერ გადვიხადეთ ვალები. ვეღარ გავზარდეთ ღორი ქათამი, ინდაური და ბატია, თვალხილულ დედას გვით ბახებენ, ეს არის დემოკრატია. ხაჭაპური მომაწოდა და ღვინო და მალევინა. ვაკეთებთ გურულ ღვეზელს, მუცლის სალოცავს. და აუცილებლად უნდა წავიკითხოთ, ლოცვა არ არის ესეთი თქმულება, შენი მუცლის სატკივარი აღმაქარს, დაღმა წყალს სამჯერ, მუცელზე შემოვავლებ და თავზე აუცილებლად. გექნება ჯამრთელი და წარმატებული წელი. ჩვენ ესეთი რწმენა გვაქვს გურულებს ყოველ შემთხვევაში. შეხარ ჩემი ცივი წყარო და ჩემი გულის კურონალი. ეხლა მუცლის სალოცავს შეგილოცავთ, ნატა რო იყოთ ბედნიერი, ჯამრთელი და წარმატებული წელი გექნება წელს მერწმუნეთ. ეს არის ხელები აწიეთ მაღლა. თქვენი მუცლის სატკივარი აღმაქარს, დაღმა წყალს.
მოკლედ ასე გამოიყურება ქართული ეროვნული ძეგლი გურიაში კონკრეტულად. ეხლა მე რომ მქონდეს აქ გურული ღვაწლი, მეც კი შემიძლია რომ წაგიკითხო ის წარმატებული და ჯანმრთელი იქნები. მადლობა, დარწმუნებული ვარ, რომ გულითაც ამას მისურვებ, იმის ხაჭაპურის და შემოწმების გარეშე. მოკლედ ცოტა სერიოზულ თემებზე გადავინაცვლოთ ახლა, ჩვენ ინტერაქტივის შეკითხვა გავიხსენოთ, რომელიც გვერდს ასე არის თუ არა პანიკის საფუძველი კორონავირუსი, თქვენ რას ფიქრობთ, დააფიქსირეთ თქვენი აზრი და ნათი აქვე ბარემ ციფრები და სტატისტიკა გავაგრძელოთ და გავაგრძელოთ ჩვენი სერიოზული თემა, კრიმინალი მზარდია ქვეყანაში, რას გვეუბნება ოფიციალური მონაცემები, შენზე კომპეტენტური არ მეგულება არავინ ის. ნუ არა, რა თქმა უნდა, არიან ჩემზე კომპეტენტურებიც, მაგრამ ოფიციალური სტატისტიკაც საკმაოდ მზარდია, შკალასაც რო შევხედოთ, ბოლო წლებში საკმაოდ იზრდება კრიმინალის და რეგისტრირებული დანაშაულის მაჩვენებელი, ბოლო ერთი თვის მონაცემებით რო ვთქვათ, მაგალითად მარტო დეკემბერში გასულ წელს ქურდობის, მხოლოდ ქურდობის 303 შემთხვევა დაფიქსირდა დასავლეთ საქართველოში. ეს ალბათ უკვე მეტყველებს ყველაფერზე, ამის შემდეგ არის ოჯახური ძალადობა და სხვა მძიმე დანაშაულებიც. მოდი ვნახოთ ხელვაჩაური, რას ფიქრობენ ადგილობრივები კრიმინალთან დაკავშირებით. მიდის ქურდობა, ყაჩაღობა, ბანდიტობა. რა ვიცი. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ რომ მუშაობთო ჩვენ და არ არისო შესამჩნევი. მათ მუშაობენ კაბინეტებში და რეგიონებში და ქალაქებში არ გადიან. ალბათ ხელს უწყობს სახელმწიფო მაგ კრიმინალებს აიმან. გეიხედა ვის ქტარია, მეორე ქტარია, ხან იჭერავენ, ხან ცემენ ერთ ამბავში არიან. ბოდიში მეჩქარება. კარგს ვერაფერს ვერ გაიგონებ, მარტო კრიმინალია. კრიმინალი რო გაზრდილია, რეაგირება რაფერა, იგი მითხარით თქვენ. პირდაპირ სახში კართან მომპარეს ბენზოპილა, ბენზოხერხი, ბენზინის მომუშავე ხერხი, 3 კვაბი, კატო იყო ერთი იგიც მიტანეს გამოყარეს და წაიღეს. გავაცხადე მილიციაში, მოვიდა მილიცია. და მე ხო 112-ში დავлеგი. ბოდიში ხო რეკავს 112, მე იქიდან აქ გადმორეკე. მე მისაყვედროსო იქ რატო დარეკეო, ჩვენ რატო არ დაგვირეკეო. როდა მე ახლა დაწერეო განცხადება ისაო. დარეკე იქაო რომ გააუქმეს იგივე. ჩვენ მოვნახავთ მაგას მომადულეს. მე ის მართლა გამაუქმებიან ეს იქა და თვითონ მე წაუყურებს და წავიდა. და რამდენი ხანი გავიდა იმის მერე? იმის მერე გავიდა უკვე 3-4 თვე, 5 თვე და კრიმინალი იგინი არ ვიცი მაგ ქვეყანას რომ საშველი არა ის კი ვიცი. რატომ ფიქრობ ეს? ასე მე მარტო მე კი არ ვფიქრობ, ამას ყველა ფიქრობს. ყველა აზროვნებს. თუმცა სამართალი არ არის ამ ქვეყანაში. კრიმინალი განაიზრდება, მაგრამ შესაბამისად მთავრობაც საამისო ზომებს ატარებს, რომ კრიმინალი არ გაიზარდოს და მაგისთვისაა მთავრობა, რომ ხალხის სამსახურში უნდა იყოს. მოკრო მოპარეს. მეზობერს. იქით მეზობერს შუშანეთისკენ ცხოვრობს. ასეთი იყო ხელვაჩაური და ალბათ უნდა გავიხსენოთ დღეს ქობულეთში მომხდარი ფაქტით, სადაც ხალხმრავალ ადგილას დღისით მოკლეს ახალგაზრდა მამაკაცის სანადირო თოფით. რა ვიცი, ალბათ ესეც მეტყველებს, რამდენად შესანიშნავ მდგომარეობაშია ქვეყანაში კრიმინალი. დავჭეთ რეგიონში, ხო? დავჭეთ რეგიონში და აჭარის კიდევ ერთი კუთხე კუნჭული, უბრალოდ ღელეღურდანი, სოფელი თხილნარი უნდა მოვინახულოთ, სადაც გავეცნობით ქართულ სუფრასაც, მაგრამ კრიმინალზე საუბარს იქაც ვერ ავუარეთ გვერდი და კონკრეტულად გავიგებთ თუ რატომ აჭრიდნენ აჭარელ გოგონებს თმებს მოკლეთ ეს უკვე რეპორტაჟი.
ასეთი ტრადიცია იყო ჩვენი, რომ მშობელს თუ მოწონდებოდა გოგო, ბიჭს გურიგებდა იმას. ბიჭი მისით არ ამოარჩევდა გოგოს, მშობლების თანხმობანა ყოფილიყო. ახლა მასე არ არის. ახლა ყველას ვინც მოწონს, ის მოყავა. მე ორი ძალი მყავს და არც ერთი მე მოსლამდე არ მინახია, რომ მეიყვანა ჩემმა შვილმა, მე გევცა მე. აჭარაში ქალიშვილის გაზდა ძალიან ძნელი იყო. რომ ან მეიპარავდნენ, ან ღამეში შეგაწუხებდნენ ქალიშვილი რომ ყავდა, იყვნენ იმფერი ხალხი, რომ ღამეში მოუდოდნენ და წაიყვანდნენ ბაღანას. ამიტომ აჭარელები თმას არ უზდიდნენ გოგოს, რაფერც ბიჭი იყო თმა შემოკეთებული, გოგოც ისე იყო. ვერ გაარჩევდი გოგო იყო თუ ბიჭი იყო, მშობელმა იცოდა მარტო მისი გოგოის ვინაობა და ისი რომ ის გოგო ყავდა და ის ბიჭი. ჩაცმულობით ერთი იყო, სანამ 17 წლის არ გახდებოდა. 17 წლისას უკვე აჭარელი აჭარას აძლევდა გოგოს და თავისთავად დაცული იყო, ქმართან დაცული იყო. აჭარული სოფლებიდან მაჭახელა მართლა განსხვავდება. კერძებით დედაჩემი ბევრი ბავშვები რომ ყავდა რა ეჭმევია, სად იყო ამდენი საჭმელი უწინდა, მაკარონს მოჭრიდა, ფაფას გააკეთებდა, იაღი ფაფას უძახდით. ეხლა ჩვენ ვამზადებთ აჭარულ ხაჭაპურს. ჩვენ ვართ სოფელ ხილნარში. მე ჩემებიდან მოყოლებული, ბებიადან, ბაბუადან მოყოლებული არის აჭარული კერძი, ხაჭაპური აჭარული, რომელიც მზადდება ძველიდან მოყოლებული. დავიღოთ ჩვენი ცომი ნახელავი, შევდგათ ღუმელში და ვნახოთ რა გამოგვივა. მალე მზად იქნება ჩვენი ხაჭაპური. გვაკლია ახლა კვერცხი. ერთი წუთით ავიღოთ კვერცხი. ცოტაოდენი კალაკი, ვისაც გემოვნებით უყვარს, ოქს არ უყვარს ძალიან ბევრი, მაგალითად, ვის როგორი გემოვნება ექნება. რა? ჩვენი ტრადიციული სადღეგრძელო არის ჩვენი ღელეღურდანი. თქვენებურად უთხე კუნჭულად ითარგმნა. მე შაირი არ მინდოდა შენამდე ხერძალა და გველბაღი შეკაჭავი ასურბოცი კალადა. გამაგდრიდა გამოგმაგამოკატა სადაც ლამაზ გოგოს ნახავ ცხვარი დიდი გამაკამეკავეს. ასეთი იყო ხელვაჩაური და მისი არამატერიალური სიმდიდრე. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ინტერაქტივი არის თუ არა კორონავირუსი პანიკის საფუძველი. კი თუ არა, დარეკეთ, აქტიურად დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია, ზარი უფასოა. და ახლა გადაცემის ჩემთვის ყველაზე უფრო საყვარელი და ესეთი სიკეთით სავსე ნაწილი ჩვენი წინა გადაცემის ერთ-ერთი გმირი თამარა ბებო, თამარ სქილაძე ხარაგაულიდან მოკლედ კეთილმა ადამიანებმა და ემიგრანტებმა საბერძნეთიდან გადაწყვიტეს რომ დახმარებოდნენ თამარა ბებოს და მოდი ნახოთ როგორ მიაკითხა ჩვენმა ჟურნალისტმა ამ ამანათს. დახმარება მომიხსნეს. ბოში აბათ იყო და რამე იყო და გამევიტანე 4 წლის პენსია. იმას მაინც თქვენ ერთ არაფერმა არ უშველა. ეს ფული ფულარჩება, ეს მომიკვდებოდა, რამე ხურათმოდა. მე დერეხჩობი დავწილასა. ჩემი შვილმა მომკვდებოდა, სულარდებოდი და ხოდი ვიქცევდი. ასე პური ვიყიდე მარტო, ასე არის გამოცარიელებული ჩვენი მთავრობა ვაგონებიდან და ჯანგონიდან. რამე ცვაი, აბა გავაგაცე. თამარა ბებო. ხოდი. გამარჯობა თამარა ბებო. როგორ ახარ? რა სიზამდება, თუმცა ბედნიერი განყოფილო. ბევრს არ გეტყვი და 4 ჩემი ხე მოატანე ჯამზე. ამანათი გამოგიგზავნეს საბერძნეთიდან.
თქვენი სიუჟეტი რო გავიდა ეთერში, მერე გადაწყვიტეს რომ დაგხმარებოდნენ. ჩემი დამხმარე ხალხი ყველა კარგად იყონ. არაფერი სიცოცხლე არ ენახოთ თუ გახარებული ამყოფოთ ღმერთმა სულ ყველა. დიდ პატარა იანა სულ ყველა. დიდი მადლობა ყველაფრისათვის ყველას, ვინც ჩემთან გეისაჯა, ვინც ჩემი გაჭირება გულთან მიიტანა. გულით კარგად უღბოთ ღმერთმა სული სიცოცხლე და ოჯახი და ყველაფერი. სულ კარგად გამყოფოთ ღმერთმა. აი ხარ. მოკლედ კიდევ ერთხელ მადლობა იმ ადამიანებს, რომლებმაც გადაწყვიტეს და თამარა ბებოს დაეხმარნენ. ჩვენ კი განვაგრძობთ საუბარს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე, უნიკალურ ძეგლზე და თუ კი ქართული სუფრა ასეთი ძეგლი არის, მაშინ მეგრული სუფრა, აი არ ვიცი რა კატეგორია შეიძლება იყოს ამ ძეგლში, ალბათ ერთ-ერთი მწვერვალი. საუბარიც კი არ შემიძლია. იმაზე რაც მაყურებელს ეხელოდება. მოდი ნახოთ ვიდეო. როგორ ახარ? არავის დებო, არავის. სამეგრელოში ცხელი ღომით გამასპინძლება ითვლება ყველაზე დიდ პატივისცემად. როდესაც მაინც მამაკაციანთებს, ხოლო ღომს ქალი რეცხავს. გამორეცხვასაც თავისი აქვს ტრადიცია, კარგად გამორეცხილი და თეთრი ღომი არის საპატივცემლო. შუაცეცხლზე დამზადებულ ღომს განსაკუთრებული გემო აქვს. ძალიან შესარჩევია ყველი ამოსული, ანუ გადასაზელად, როცა მზად არის უკვე ჭყინტი ყველი, აი ის არის იმ კონდენციამდე მისული ყველი არის ყველაზე გემრიელი ელარჯისთვის და ეს წელვადი. რატო არის ჩვენთან სამეგრელოში ღომის კულტურა? ყველა კერძთან იჭმევა ყუჭმაჭი, ხალი, გუჭის ხორცი, საცივი, ხაშლამასაც თუ კარგი ესეთი მწარე ცხარე აჯიკა არის. ძალიან გემრიელია ღომთან, ყველი თავისთავად ჩადებული ღომში და ამიტომ ყველა კერძი იჭმევა სუფრაზე ღომთან. საქართველოში ძალიან აქტუალური კონფლიქტის, ასე ვთქვათ, რბილად თემა არის, ვისი არის საცივი და ანუ ნიგვზიანი соуსი, რომელშიც შემდეგ ვაწყობთ ქართამს თუ ინდაურს. სამეგრელო არ ხარშავს ნიგოს, არც ბაჟეში და არც საცივში და ამით განსხვავდება სხვა რეგიონების ნიგვზიანი соусისგან. ჩვენთან არის პერიოდი, როდესაც არის მწვანე ნიორი და ქინძით გვაქვს ეზოში. ქინძი და ნიორი დავამატოთ ცოტა აჯიკასთან ერთად და ეს იქნება ჩვეულებრივი ბაჟე. არ ვანჯახოთ ეს მარგალიურო. დავნაყავ ეზოში დაკრეფილ მწვანე ნიორს, ქინძს და ცოტა ნიახურს ძალიან უხდება. აგერ მაქვს და ხელი დამუშავებული ნიგოზი. თავარი არხის თავარი კაცი ყოველთვის ამბობს რომ უყვარს ხელი დამუშავებული და აგერ გიჩვენებთ. კაკი მწვანეს სულეს, კიგუძინა გასეჩკი მკაჭაბეს. და გამოვა ბაჟე. და ეს არის ნიგზის ზეთი. ეხლა ვამზადებთ ხარჩოს, მეგრულ ხარჩოს. გატარებულ ნიგოს და აჯიკას. ნაყავთ ამას როდინში. ეხლა ეს უნდა გავხსნათ თბილ წყალში. ხსნით ამას თბილ წყალში. ნელ-ნელა ჩაუშვათ ფანტასტიკური არომატი. ბოლო აკორდი ეს არის რესტორანში შეჭამთ. კინძი. რამიტომ აქ ჩამოგზავნეთ. ვიწყეთ ხაჭაპურის ცომის მომზადება. რადგანაც კოლხები მთვარეს და მზეს სემდნენ თაყვანს, ამას აცხობდნენ. ეს იყო სარიტუალო ხვეზელი, რომელშიც ცომეულში შიგნით თავსდებოდა ყველი მოგეხსენებათ, კოლხეთი არის მესაქონლეობის მხარე, სადაც ყველი ხორცი რძე არის ძალიან დიდი რაოდენობით
და შემდეგ ზემოდან უკეთდებოდა კვერცხი. კვერცხი, რომელიც აგრეთვე ფერი და როგორც განაყოფიერების წყარო კვერცხი და მზეს სცემდნენ თაყვანს უკეთდებოდა ამ ღვეზელს, ყველი ამ ღვეზელს ზემოდან. ესე იგი, სამეგრელოში ესე იტყვიან, თუ ამის ხელით აღება შეგიძლია, ესე იგი დედამთითის არ გეშინია. არავისი არ მეშინია საერთოდ გამზადდა ხაჭაპური. საელვარჯე ღომი, ამას ახლა უნდა მარილი, ყოლს მარილი არ აქვს და ჭყინდეპოლია. აი თქვენ ყოფებო, ზოგადად მოძველდა სადღეგრძელოებიო. იშენ ხომ თქვათ ხიქიანა წიმი ულიაშან. ახმად მიუჭახუნოთ ერთად. მარგალებს. მარგალებს მორდორონ. მეგრები ვარ, მაგრები ვარ. მაგრები. მარგალებს ვარ, მანგარები ვარ. გაუმარჯოს მიშას. მიშას გაუმარჯო. სამეგრელოში იტყოდნენ ესე ძველად რომ აი სან კოთამებსია ივანია ეშაკათაფილია. რაღაცა დაავადება ყოფილა არ ვიცი რა არის. ალბათ იყო რაღაც მე-20 საუკუნის 60-ან 70-ან წლებში და ხო ჭირმა გაწყვიტა და რატო ეძახდნენ ივანიას არ ვიცი, მაგრამ რაღაცა წამოვიდა ის ძველის ასოციაციები და დღეს იმ ჭირს რაც გჭირს ეძახიან ივანიას. საქართველოს ჭირს ივანიაო, არაბებო. ხო, განთავისუფლებული იყოს ჩვენი მეშვეობით საქართველოს. ივანია ქაშაკას საქართველოს, სამარგალოს. სამარგალოს საქართველოს ეშაკათაფი და ყოფილიყოს ივანიასგან ჩვენი და ჩვენი შემწეობით, ჩვენი ერთგულებით ეს ქვეყანა განთავისუფლებული. უსამართოობე თექიანა ჭათბინორთვილი გურმეჭვიას გურია ფუჭვილი ზერაქ მიდუ ხუმა ოროფილი მითინ ვარე მოხვარე დო მინჯე გურმეჭვია შურდგუმარე ჭიჭე სიყვარულს გამარჯოს. ასეთი იყო მეგრული სუფრა, როგორც უკვე აღნიშნე, ეროვნული ძეგლის ყველაზე უფრო საინტერესო და ესე მარგალიტი. და ალბათ კიდე ერთი მარგალიტია, რომელზეც კიდე ერთი არა ორი მარგალიტი. მაგრამ სამეგრელოშიც ბუნებრივია ალბათ აწუხებ პრობლემები, აწუხებ თუნდაც კორონავირუსის შემოსვლა საქართველოში, ინტერაქტივის გამოკითხვაზეც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გვაინტერესებს თქვენი აზრი, დაარეკეთ და აფიქსირეთ თქვენი პოზიცია, არის თუ არა კორონავირუსის პანიკის საფუძველი თქვენ გასაგებად. არის ფასოა და შეგიძლიათ დაარეკოთ და კიდევ ერთი პრობლემა სამეგრელოში ასე კრიმინალის აწუხებს სამეგრელოსაც ისევე როგორც საქართველოს სხვა რეგიონებზე რესპონდენტები პირდაპირ ამბობენ, რომ ისეთი ვითარებაა შექმნილი 90-იანებს გვაგონებსო და მოვისმინოთ, ნახოთ. მე დამჭა ესეთი რაღაცა, რომ ბოსლი და საქონელს იპარავენ და ესოთან გასაშრობად გაფენის ხარესკები ხო წარმოგიდგენიათ სახელი. ეხლა დრო არის, ამისთან არ მინახია შულა. ამისთან დრო არ მინახია. კაც კლავენ. ყურადღებას არ აქცევენ. სამუშა არ აქვს შვილო. არაფერს არ აკეთებს. უნდა მოიპაროს. აბა რა ქნას. გლეხმა თუ დააშავა რამ იმ თუცა დაიგერან. იმ თუცას. აბა სასამართლო. მაგნები რა აშავენ რაზომ არ იჭერენ. უკვე 90-იანი წლებში ვართ. კეტაპკარ მეზობელმა მითხრა ისო, რა ქვია, რატო კეტაპო ამასო ვიზე გეშინიაო, ქურდები რო არ მოვიდესო, მაგიზა გეშინიაო, ბანდიტები რო არ შემოვიდესო ქუჩაშიო და იმიტომ გეშინიაო. იმიტომ მეშინია რომ არ მოვიდეს ბანდიტები და იმიტომ ქურდები რო არ მოვიდეს საფში და იმიტომ მეშინია, ვიცი რა, კაცი გაივლის გზაზე მე ქურდობა კიდე მოიმატა. ყველანაირად დაკაჩაღობა, დაუთავება მოიმატა ყველანაირად. ქურდობა და კაჩაღობა როცა არა, მშიერი როა, იმიტომ იპარავს, თორემ
გინახია დიდარი კაცი რო იპარავდეს. კრიმინალმა რომ მოიმატა, ამაზე როგორი აზრი არ არსებობს საქართველოში. მე ჩემი რაიონიდან ვიწყებ, იმიტომ რომ ჩემთვის საქართველო მარტვილიდან იწყება. დღეს მხედრიონელი მართავს მარტვილის რაიონს და შევარცხინე ის, ვინც მას მფარველობს. საგზურად მოემატა კრიმინალებმა დედა. საგზურად მოემატა. ყველაფრის გვეშინია. გარეთ ვერ გავდივარ თავისუფლად. სააკაშვილის პერიოდში გავდიოდი თუ და ისა რა ყველაფერი დაწყობილი იყო და მოვიდა ეს ივანიშვილი და დააქცია ქვეყანა. ლავროვი ჩამოსწა ჩვენს ქვეყანაში როგორ იქნება რა მოხდება ამას. ისევლე დაიწყო ძარცვა, ყაჩაღობა, ძროხების და ყველაფრის მოპარვა. მე არ ვიცი რა შეჭirdება ამ ხელისუფლებას ეს ხალხი. რა თქმა უნდა, გაზრდილია ქურდობები, ყაჩაღობები, სოფლებშიც, ქალაქებშიც, ელემენტარულად ტანსაცმელსაც ვერ დატოვებ, გარე გაფრინს უკვე იპარავენ. ქუჩაში რო გამოდიხარ, ხო უნდა იყო მშვიდად. რაღაცა არ მეშინდა მაინც. შეიძლება რაღაცა მომხდარიყო მაშინ კიდე, მაგრამ მაინც არ მეშინდა რაღაცა, რო იმედი მქონდა რაღაცა. ეხლა რო გავდივარ გარეთ მეშინი. კრიმინალი გაიზარდა საქართველოში. ამის მიზეზი არის ის, რომ ხელისუფლება ხელს აფარებს და ხელისუფლებას ყველაფერი სჭირდება იმისით, რომ არჩევნებისთვის გამოიყენოს ის ხალხი და ხმები მიიღო. მეტი არაფერი. კრიმინალმა მოიყვანა ესენი აგამთავრობაში თავიდან. კრიმინალს ეყნობა. კრიმინალი ყველაფერი რაღაც სიგლახე და ვარყოფითი ვარსობდა, რომ ყველაფერი მათ ხელშია. ისიც საზოგადოებაზე გაშვებული საკონელი ჩავაკითხე 6 საათზე და 6 მესული გარეგილი დავხდა. მეორე დილით 1 დაბრუნდა და 5 მონგერი გამეჩები 5-ვე წაიყვანეს. როგორც თქვენ აღნიშნეთ წინა საუბარზე, ეს იყო ჩემი ოჯახისთვის შემოსვლელი წყარო, ბავშვებისთვის, სტუდენტებისთვის შესატანის თანხა და ყველაფერი. იმ ნერვიანობის ნიადაგზე დედაჩემმა ინსულტი მიიღო და ეხლა არის იმნაირ სიტუაციაში, რომ ვერც მარტო დავტოვებ და საჭმელი რო არის, ელემენტარული იმასაც ვერ გამოიტან თავის ხელით, ვარ გამოუტანა და ვარ დავუდო. ვიმართეთ პოლიციასაც ყველაფერს, მაგრამ შედეგი 0. ყველა სოციალურ გაჯერს მეც მათი ბაში აღმოჩნდი და შევიდე დახმარებას, იქ და არადა დახმარება არ აღმოჩნდა. ავითარ შემოსავლა არ გაჩნია. ბატყვიებენ, ხელფასი მე არ მეძლევა, პენსია მე არ მეძლევა. ავითარ შემოსდავდივარ გიურმუშად, დღეს ის ამის დრამე მესტა საქმე თორე ასეა ჩემი მდგომარეობა და რა ვიცი. ავთავრის იმედზე მე მგონია დიდხანს ვერ გაძლევს. ვერ ჩემი ოჯახი და ვერ ჩემსთან ახალ. აღიქვავენ კრიმინალის პრობლემას სამეგრელოში, კონკრეტულად მარტვილში. მათი ალბათ უკვე შეგვიძლია რაღაც დასკვნების გაკეთება. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ რეგიონში მოვისმინე ასეთი პოზიცია, რომ დიახ, ხელისუფლებას რაღაც კუთხით აწყობს კრიმინალის, თქვათ, რაღაცა მასშტაბამდე გაზრდა, რადგან როგორც წინა პრაქტიკიდან გვახსოვს, როგორც არჩევნების პრაქტიკიდან გვახსოვს, როგორც ესე აი ამ ტიპის ელემენტებს ეყნობა ხოლმე რაღაცა მობილიზაციის გასაკეთებლად. ქუჩას ერთი სიტყვით რომ თქვათ, რაც ალბათ ერთგვარად ხელის შემწყობია ამ პროექტისა. ანუ ეს ხო არ არის მოგონილი ფაქტები, ფაქტია რომ საკმაოდ გახშირდა კრიმინალური შემთხვევები. მე მაგალითად არ მახსოვს, შენ თუ გახსოვს ბოლოს ავტომანქანაზე სარკე როდის მოიპარეს? ხო, გვერდითა სარკეები. რამდენიმე დღის წინ. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მახსოვს ხო, მაგრამ ამაზე უფრო იქით ცოტა ძნელია. ეს არის ელემენტარული დანაშაულებებიც არის. კი, ყოველდღიურობა, რომელსაც ყოველდღიურობაში ვაწყდებით ჩვენ თითოეული ჩვენგანი და განსაკუთრებით ეს იგრძნობა დედაქალაქში, სადაც ადამიანებისა და ერთის მხრიდან მეორეს მხრიდან მატერიალური სიკეთების კონცენტრაციიდან გამომდინარე ძალიან დიდია ეს მასშტაბები და ეხლა შეგვიძლია ნახოთ თბილისში როგორ აღიქვავენ ამ პრობლემას. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ტურისტებს ველოსიპედს პარავენ, ციხეებს ძარცვავენ. მაღალჩინოსნების ოჯახის წევრებს აქვთ პრივილეგია არ აგონ პასუხი საკუთარ დანაშაულზე. ამას ემატება სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში არსებული რთული მდგომარეობა, რაც ეგრეთ წოდებული მაყურებლების ინსტიტუტის დაბრუნებას გულისხმობს. ნარკომნები, ჩხუბი, შპრიცები, ყველაფერი ძალიან ისეთ მდგომარეობაში არის, რომ აი მართლა ღამე ჩემი დაც ვერ გამომიშვია პატარა და დედა და მშობელთან ერთად ქალი, კაცი არ აქვს მნიშვნელობა. ჯგუფურად უნდა იაროთ, რომ ვიღაცა თავს არ დაგესხას, ვიღაცა ნარკომანი არ შეხვდეს, თვრალი და რავი, ძალიან ცუდი მდგომარეობაა დღესდღეობით ქვეყანაში. იმ დღეს ჩემი შვილიშვილი მეტრო ღამე მოდიოდა სამსახურიდან. სთხოვეს ისა ბიჭები იდგნენ აქ.
სიგარეტი არ როგორ სემეს ბავშვი 28 წლის ბავშვი სემეს რო სიგარეტი რატო არა გაქვს გაზრდილია თუ არა კრიმინალი ქვეყანაში არ არის გაზრდილი რატომ ფიქრობთ რატო და ვერ ხედავ თავისუფლად რომ დადიხარ თქვენი აზრით გაზრდილია თუ არა კრიმინალი კი და რატომ ფიქრობთ ასე ბრიტანელს მოპარეს ველოსიპედი საქართველოში მხოლოდ მარტო 11 ქვეყნის მერე აქ მოპარეს სირცხვილია თქვენ როგორ ფიქრობთ თქვენი აზრი არა თქვენი აზრი მაინტერესებს ჯერ მე ყოველ ნაბიჯზე კრიმინალია და ეგეთ რამეს კითხულობთ რომელიც ნათლად ჩანს ყოველდღიურად ემატება და თქვენ რა ხამათა ხართ სხვა პლანეტიდან ხართ როგორ არ არის გაზრდილი კი არა ყვავის კრიმინალი არის საშინელება კატასტროფა არის ქვეყანაში რა ასე ცხოვრება არ შეიძლება გენაცვალოს ჩემი თავი ეს თუ არ შეიცვალა და სასწრაფოდ თუ არ გამოსწორდება ქვეყანა არ ვიცი საიცალა 90-იანი წლები მონაგონი იქნება ისეთ დროს და ისეთ ყოფაში ვართ ჩვენ ახლა ყოველ დღე ველოდები ან ვიღაცა უნდა მოკლან ან ვიღაცა უნდა დაიჭირონ ისა დააყაჩაღონ ან მოკლან აი ყოველ დღეს არის ხო სანამ რაღაც არ შეიცვალა ძირეულად ჩვენ არაფერი არ გვეშველება არა მგონია რატომ ფიქრობთ რომ არ არის რა ვიცი შეიძლება ხალხს არც ძალია კრიმინალისტვის იმდენი საზრუნავია კრიმინალი ყოველთვის იყო მაგრამ ეხლა ფასაშკაროზე გამოდის ხალხი ქურდობს იმის გამო რომ ან საჭმლის ფული იშოვოს ან წამლის ფული იშოვოს ბევრი შემთხვევები არის მაგალითად რომ ანუ წამლის ფული არ აქვს და მაგის ფულისთვის მიდიან ქურდაბაზე და მაგრამ იჭერენ გაზრდილია თავრობა როცა კრიმინალია ახლა შიგნით მოსახლეობა რა დღეშია თავისთავად კრიმინალი როცა სამართალი არ არის კრიმინალი ყოველთვის გაზრდილია თქვენ ვინა ხართ აბა მითხარ თავარი არხი ვართ დაშხოს თქვენ გენაცვალეთ სულში მე გახლავთ ნინო ბუთხუძით 11 შვილის დედა რომელთაგანაც 8 მცირეწლოვანი მყავს ვარ სოციალურად დაუცველი წელიწადში უკვე მესამე შემეჩერე სოციალური დახმარება 3 თვით 3 თვის მანძილზე მართლა არ ვიცი როგორ გამოვყვება შვილები მოსწავლეები როგორ ვატარო სკოლაში იგივე რვეული ჭირდებათ კიდევ კარგი რომ უფასო სასადილოთვის სარგებლობ და იქიდან 5 პური და სადილი მოგვაქვს თუმცა ეს არაფერი არაა გაზი ჩამიჭრეს იმიტომ რომ ვერ გადავიხადე სოციალურ ველოდებად და უნდა გადამეხადა ძალიან აი უკიდურესად გაჭირული მდგომარეობაში ვარ უსახკაროდ ვიყავი და 2 წლის წინ ეს სახლი ბატონო პაატა ბურჭულაძე მიავნანას ფონდმა შეგვიძინა და მადლობა მინდა გადავხადო კიდევ ერთხელ მათაც კარგად გამიგეთ მე ხშირად მიფიქრია რომ ვაიმე ხვალ შაბათ-კვირაა და ბავშვები სახლში არიან და აი რა მეშველება რა უნდა რითი უნდა უყვებო მიშა ეხლა მე მინდა ისევ სუფრაზე დაგპატიჟო დიდი სიამოვნება. ამჯერად სადმით. კარგი პრასის მხალი, კარგი ეკალა, კეცზე ჭადე. როგორც ხვდები, ქართული სუფრის უნიკალური ძეგლის კიდევ ერთ მონუმენტურ ტილოს ვეზიარებით. ამჯერად იმერული სუფრა, იმერული კოლორიტებით, ხო როგორც Hello, where are you going? Romeli fekhi una shemoukho. Modi. Oy. As. Hey, gadakari nona. Atsa. Aba gevedit. Hey, droze. Deda, ez goni ar aris, sakhshi devimobet. Ha? Mas mitelo. Why? Dinekos. Omada. Კაცებს არ აცხობდა ლობიოს მაინც ამოუვიე. აბა რას ვიზავდა ხო? აბა რას ვიზავ? ოხო, ამას უნდა ახლა კონდარი, ხლაპი და ქვეყნის ამბავი. მომაწოდე. ხლაპი, კონდარი, ყველაფერი გამოუშვი. ძვირფასი, იმერული სუნელი, ზღაპარი. წვანილი. აბა კაი, ჩემო ახლო მეზობელო არალო. აბა იმერული სუფრა წიწილის გარშე ვის გაუგონია? აგერ წიწილიც მოვიდა. ახლო მეზობელო არალო.
სულ ხდება ხმელი ყველი. დადუღი. ხანი ინტი სულგონი. კი ბატონო. პრასი გვაკვე. ძმაი უყურს ცოტა წერო. კაი. არ მეცე. შიშხატი ძმარი უნდა შიშხატი ძმარი. შიშხატი. ხო, თუ ზედმეტი სუნელები ექნება, პრასი გემოს დაკარგავს. მაერე რაღა პრასია. მე პრასი აღარ. ეგე პრასი აღარ. პრასის გაკეთებაში უნდა დაგვიჯეროთ. ასე გროზილავ ხა მაგას ხელთათმანი არ უნდა ჩაგდო. ხელთათმანი არა პოლსაპოშკებს შემიწვა, მაგრამ აზა აპარაკობა. რას ბოდავენ რა. ასწავალი, თინდა ტამადა უკეთია უსვია თუ ჩემს. ტამადა ჩემი სავიზიტო ბარათია. უნდა გამისიე შინჯო ესმენ შენ. სხვანაირად არ გამოვა ეს საკ. აჩადე, ბევრია ეს ცოტა და. არა, თუ შეკალო თუ ვერ გიგე რა ჩა ბაბა რანაირად ახ. რა დავია რა? კაია. რა უნდა? ძმარს იმატებს ალბათ. მაგისაც. ხო. ეკალა არის იმერული სუფრის ნომერ პირველი ატრიბუტიზაცია. ხარშავთ ეკალას, როგორც იცით მოდის გუნდებზე. შემდეგ ჭრით წვრილად მოხარშულ ეკალას. ომიანობის წლები. ხო და 90-იანები ომიანობა. ყველა გაჭირვებულები ვართ მოგეხსენებთ. ამ ჩემ ქალბატონ დაქას. ფული შემოაგდა პაწია და ერთ ჩვენ ახლობელს ზესტაფონელ კაცს, რომელიც მილიონერი იყო, გახსნა ლომბარდი. ერთ ჩვენი ქალბატონი ერთ ჩვენი ერთ დღეს გამეეკმაზა, გამეიმასნა. კაი პამადა გადაისვა ზოგიერთები და წავზანდა ამ ლომბარდში. ფულის გამოსატანად. გამეიტანა ფული შეიდო ჯიბეში 500 მანეთი იყო მაშინ. ბუდის სახლში. შეხვდა დაკა. დაკალია შეწუხებული ორივე კოლორიტები არიან კაცო რაიონის და არის ერთი ამბავ და რა გაგჭირვებიო და გახარებული ეს ფული მიშოვეგერო ბორდელი რო ჩვენ ახლობელს გახსნილი. ბორდელში ვიდეხი 40, მე 40 ვიყავი სიაში. რა ვიყავიო? მე 40. ასანგო კამო შენ მე რატომ იყავი მაგას? ბიჭო შენ სიახლოვეს ვის ორა ხაჭაპურს დავაპიცკინებ ახლა რა ხაჭაპურს დავაპიცკინებ და რა ყველი გვაქვს და რა ყველაფერი არ გავაჭაღებ წუჩი სუფრა ამას ახლა სასულე უნდა ამოუღოთ აქანა ასე ეს არის იმერული ხაჭაპური ყველანაირი ყველაფრის გარეშე ეს კაი სოლიკოური კვარტიანი ბოთლებით აბა სამქონდა და მქონდა რა წელი ჭადი მოხდანო და იმერელო რასი მარია ჩემს მოსდანში რასი ხომა მოგიბარია თუ ჩვენში მოხდი შევხვდებით გზავრო, სადაც ხიმილად იყვრება ყველა. ამოახჭობენ ქვევრებში ხაპებს ჭალს დააცხობენ კეცებზე ხელა და მოპუსპუსებდია სახლისი. კეთილს უფრაშლის, ცოტა აცადე. სტუმარს შემოხვა ღვთის მადლი სახლში. აქეთ მობძანდი შენ გენაცვალე. ეზოში ისმის შვრიალი მუხის და აივანზე ჟღურტული მერცხლის. ჭუას არიგებს წიწილებს კრუხი თვალს ააბრიალებს სამზადში ცეცხლი თუ სადმე ასეთ კუთხეში მოხვდეთ იცოდეთ ჩემი იმერეთია და არის იმერეთი ასეთი იყო იმერეთი, იმერული სუფრა. ნათია, სანამ გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ინტერაქტივი, არის თუ არა პანიკის საფუძველი კორონავირუსი, ზარი უფასოა, დააფიქსირეთ, კი თუ არა, რას ფიქრობთ თქვენ და ისევ იმერეთი. როგორც მონაცემები გვაჩვენებს, მოსახლეობის დიდი ნაწილი, მაინც იმ ადამიანების დიდი ნაწილი, ვის დარეკა, მაინც თვლის, რომ არის გარკვეულწილად ეს ვირუსი პანიკის საფუძველი.
და გავაგრძელოთ პრობლემებზე საუბარი, დავუბრუნდეთ მწარე რეალობას, მწარე ყოველდღიურობას, გაზრდილ კრიმინალს და ისევ იმერეთის მაგალითზე, ვანის მაგალითზე. სადაც მოსახლეობა ასევე თვლის, რომ ხელისუფლება ერთგვარად არაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას და ერთგვარად თვლიან, რომ ახალისებს კიდეც კრიმინალს. ყოველდღე იძახიან, იგი იმას ესროლენ, იგი დააჭრენ, იმას თოფი ესროლენ, იგი მოკლენ, იგი იქნე. ამის ყველაფერს ქემეშინია. ეს კრიმინალები სჭირდება თავისთვის. რომ მოიხვეჭოს. ხალხი შეაშინოს ამ კრიმინალებმა, ჩვენი სანა დაჩაგრული ხალხები დააჭერონ და მიაცემიონ ხმა, ამისთვის ჭირდება ეს კრიმინალი ამ ჩვენ თავრობას დეიქცა მაგის დაყენების დღე და საათი და დეიქო მაგის დაყენების დღე და საათი. ყველაფერი მაგენის ხელშია. დეიქცა თავდაღმა ივანიშვილის თავი, დაგვაქცია, დაგვამხო, არაფერი ჩვენთვის საციკეთო არ არის. კრიმინალური ავტორიტეტების შვილად ძალიან ბევრ რამეს სიჭირდება ხელისუფლებას. რო ჩვენ გაგვამწაროს და თვითონ იყვნენ ალხენი, თვითონ იყვნენ ბედნიერი და თვითონ იყვნენ თავგასულები, რაც არიან იმაზე მეტი კიდე ეს არაფერი არ არის და კრიმინალური ავტორიტეტები კიდე მოიმატებს და საკვირველია ამაზე მეტი როგორ არ არის, რაც დღეს ხალხი გაჭირვებაშია და რაც დღეს ხალხი შიმშილში არის. კრიმინალს რაც შეეხება კრიმინალები, ეს კრიმინალური ქმედება, რომელიც აგერ ზეინდარში დაღაჭაღება მოხდა. აგეც რაღაცა საქონელი პირუტყვი გეიტაცეს, იქ ის დაიკარგა, ის იმან ვიღაცა მოკლა. თან ტელევიზიითაც ბევრი ისმის ახლა რომ მოკლული ხალხი რამდენი არის. ეს ყველაფერი უმუშევრობის ბრალია, რადგანაც არ მუშაობს არავინ და გადასული არიან ამ ხშირია შემთხვევები მოიპარავენ საქონელსაც, მიტოვებულ სახლებს ძარცვავენ. იმ ძველ თავრობას სულ რომ ვახსენებთ, ასე არ არის ასე. ის ძველი თავრობა ბევრ რამეს აკეთებდა, ისეც რომ ხალხს გვაწყობდა, გვერგო და ხალხის კმაყოფილები ვიყავით. აგერ ძროხა მოპარენ. მოდის პოლიცია და ვერ იცის ვინ არის ქურდი, მაგრამ ვერ ამტკიცებს, ვერ ამჟღავნებს ამას და ისევ რჩება საქმე დაახურვილად რჩება და ქუჩაში გამოსვლა გვერდშინია, ეს ადრე არ ყოფილა. გვერდით მეზობელს რაღაცმოპარეს, მიტოვებული სახლში რო ვიღაც შევიდა. ეს ხო გვესმის, ამას ხო უყურებთ. მე პირადად მართლა გეუბნებით, ძროხა მოპარეს. ძალიან ცუდია ამდენი ყაჩაღობა, ამდენი მკვლელობა, ამდენი ქურდობა. იგი გაქურდენო. აგერ სახლი გატეხენო, ეგერ იგი მეიპარენო, აგერ იგი ყველაფერი სულ გაზრდილი ქვია, ახლა მაგასაც არ ქვია. წინათ უფრო დალაგებული მდგომარეობა იყო და თითქმის დაზვეული ვიყავით ყველა ამ კრიმინალისგან და გინდა მანქანა დაგვეტევებინათ ქუჩაში და გინდა საქონელი, გინდა რაღაცა პირუტყვი, არავითარი პრობლემები არ იყო. ადრე 3 დღის უკან ვიყავი ქუთაისში და საფლავზე მოუპარია თქვა. საფლავზე მიცვალებული თქვა და გადაიტირო და გასო ივოჯახის უფროსი რაქნა ქვაი მომპარესო. ეგერ იმან რაქნა პრეზიდენტმა მკვლელები გამოუშვა გარეთ. ჭირდება და ასე რომ დააშინონ ხალხი და არჩევნებზე მივიდნენ დაშინებული და მიცეთ მათ ხვა. მოიმატა კრიმინალმა ჩვენს ქვეყანაში, ჭირდება ხელისუფლებას იმისათვის, რომ არჩევნები მოიგოს და თავისი თანამდებობები შეინარჩუნონ. იმიტომ მოიმატა და იმიტომ ახალისებენ ამ თავრობა ახალისებს კრიმინალებს. ასეთი იყო იმერეთი, მე მაინტერესებს ნათია აი მოპარულ საფლავის ქვას, ან რა უყვეს, ან იმ საფლავის ქვაზე დახატულ პორტრეტს და წარწერას რა უყვეს. შეიძლება გადაახატავენ ამას ქვას, ან გაყიდიან ესე. ხო, მოკლედ, როგორც არის, შევაჯამოთ ინტერაქტივის სანამ რეკლამაზე გავალთ, 70% იმ ადამიანებისა, რომლებმაც დარეკეს, თითქმის 70% თulis რომ კორონავირუსი არის პანიკის საფუძველი, თუმცა სიმართლე რომ გითხრა მე არ მიკვირს ასეთი მაჩვენებელი, გამდენ ექნარ ჩვენ ხედავთ ძალიან ქაოტურ მოქმედებებს ხელისუფლებისგან, მაგალითად რომ შენც ახსენეთ 18 ადგილიან ბოქსირებულ განყოფილებაში 25 პაციენტი მოათავსეს, როგორ ესეც ერთ-ერთი ამოუცნელი ამოცანაა ჩემთვის.
ხო, მაგრამ მე ალბათ მაინც იმ 30-11%-ს მივეკუთვნები, რომელიც ესე პანიკაში არ არის ეს პანიკის საფუძველი, მაგრამ იმ მოცემულობიდან გამომდინარე, რასაც უყურებ, ძალიან ძნელია იყო მშვიდად. ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ და მაყურებელს კიდევ აქვს დრო იმისთვის, რომ დარეკოს და თავის პოზიციას დააფიქსიროს, არის თუ არა კორონავირუსი პანიკის საფუძველი. ძალიან მალე დაგიბრუნდებით ისევ ეთერში. რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ ეთერში ვართ და ვიდრე მომდევნო რეპორტაჟს წარვადგენთ, კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს ჩვენი ინტერაქტივი შეკითხვა, არის თუ არა კორონავირუსი პანიკის საფუძველი, კი თუ არა, დარეკეთ, დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია. გადაცემის ბოლოს ჩვენ შევაჯამებთ მონაცემებს, ზარი უფასოა. და კიდევ ერთი თემა ჩვენი დღევანდელი გადაცემისა, ეს არის ქვეყანაში გაზრდილი კრიმინალი და განცდა იმისა, რომ ჩვენ ყველანი რაღაც პერიოდში უცბად აღმოჩნდით ბნელ 90-იანებში. ჩვენ რამდენიმე რეგიონი უკვე ვნახეთ, დაგვრჩა მცხეთა, მოდი ვნახოთ რას ფიქრობენ მცხეთაში, სადაც შემიძლია ვთქვა, რომ აზრი ორად გაიყო, გამოჩნდა ადამიანების ერთი ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ ამ ხრივ ვითარება არის უკეთესად, ვიდრე ოდესმე. არ ვიცი, რას ეყნობიან ეს ადამიანები, ვნახოთ რას ფიქრობენ მცხეთაში. ორი ძროხა მომპარე შვილო და ვაფშე არაფერი არ გამოჩნდა იმ ორი ძროხიდან. ყოველთვის რავი, ქურდობა, სულ მაგი მესმის მეტი არაფერი. უმუშევრობა არის ძირითადად და ალბათ ეს ახალგაზრდობა იძულებულია რაღაცით მაინც თავი ირჩინონ, ხომ ასეა? თორე დასაქმებულები რო იყვნენ კრიმინალისტვის ვეღარ მოიცილდნენ, ხო? ხომ ასეა? გადამეტებულია. მომატებული კი არა, გადამეტებული. აი ეგრეა. რომელი ერთხია, ხო, ეს ჩემი ერთხი. რა ვიცი, არ არის გაზრდილი. გაიხედავ ის მოკვდა, ეს მოკლეს, ეს ეკნეს, ის ეკნეს. კი, გაზრდილია, იმიტომ ხედავთ და გვესმის ყაჩაღობაც, რომ მანქანის გადაცევა, ამდელი მკვლელობები ხდება და არა, რა ვიცი, აქეთ არაფერი არ არის ესეთი და. კრიმინალი რა გითხრა, მაგრამ როგორც ასეთი მოკვდა ისა ტელევიზორში მეტი რა ისმის ეგეთი რა. ეგ კრიმინალია. არა, რა ვიცი რა. ძარცვა, ყაჩაღობა, მანქანების გატეხვა გაზრდილია, თქვენ როგორ გრძნობთ? საერთოდ არ ახდება მცხეთაში ესეთი რაღაცეები. მცხეთა დაცულია. ხელისუფლება უნდა იყოს სათანადო დონეზე, რომ ეს კრიმინალი ესე არ ბობოქრობდეს და თარეშობდეს, როგორც არის საქართველოში. თავრობა უფრო მეტად აქვს ავტორიტეტი. ვინ ამ კრიმინალები? ეგ არის კრიმინალი თავრობაა თორე. ადერ უფრო მეტი. მე დაჭერიცა ვარ. ადერ, ეხლა რა წნარად მუშაობ, არავის არ მეშინია. კი, ბევრი წლების უკან ნაკლებად იყო ეს ყველაფერი, ეხლა აშკარად მომატებულია. არა, გენაცვლე. ჩემი აზრით არა და ვისი აზრით, სხვების აზრით შეიძლება. ჩემი აზრით არა. თქვენი აზრით ბატონო? მე მასე ვფიქრობ. თქვენ ძარცვა, ყაჩაღობა ეს არ გსმენიათ ბოლო პერიოდში? გსმენია, როგორ არ გსმენია, მაგრამ ასე ვთქვათ, გაზრდილი ეს არა სწორად მიმაჩნია, მე არარეალურად. მართალს გეუბნებათ, მართალს კი. ჯიბის ხურდებით გაივსო უკვე მეტროში ვერ ახვალ, ავტობუსში ვერ ახვალ და ეგრე. რაღა კრიმინალი და ქურდობა და მომაზარულობა გააკეთეს. იმუშაო, რათა შეიძლება თავი. თავრობა უნდა ხელი შეუწყოს, რომ ხალხმა შვება იგრძნოს ცხოვრებაში, არა? ძალიან კარგად არის ყველაფერი. ძარცვა, ყაჩაღობა, ქურდობა. არის ძარცვა, ყაჩაღობა, ხალბატონო, არ არის რა ვიცი. ძალიან კაი ცხოვრება მე მომწონს. იმას ჯობია ნაციონალები რო იყო რა. ყოველდღე ხდება რაღაცები, მკვლელობები, იქ ვიღაცა დაჭრა, ვიღაცა გაქურდეს. არის გაზრდილი. ფიქრობ, რომ გაზრდილია. ესე კრიმინალი რაღაც რო ეხლა რაღაც სერიოზულად დაზაბული იყო სიტუაცია და რამე არა, მაგრამ აი განუკითხაობა არის რაღაც თვალსას არანაირად. არ არის გაზრდილი. არაფერი არ ხდება მაგის და მაგვარი. არც ბინების გატეხვა, მანქანები ქუჩებში გვიყენია და არანაირი ვაფშე კრიმინალი არა. მე მცხეთაში ვცხოვრობ და ესეთი რაღაცები ჩვენთან არ მომხდარა. არც მკვლელობა და არც ყაჩაღობა. ყავს 6 შვილი. ძალიან ვიწრო თავ ცხოვრობთ, ძალიან გაჭირებული ვარ. ყველანაირად რა ვიცი, ჩემი გოგო მუშაობს მარტო ნათია, იმის კმაყოფილობაზე ვარ. ხან გვაქვს, ხან არა გვაქვს ესაჭმელი, რომ ამ ბავშვებს ვაჭამო.
ყველაფერი ენატრებათ ამ ბავშვებს ახორცის ყველაფერი რომ ვაჭამ არა აქვს საშუალება ვერ მიშელსა უხრაკამ მარტო ეგ არის და ისაც ენატრებათ მათი ვარიცე ცარიელა არის არაფერი არ არის წამლები მაქვს მარტო ამ წამლების ქვეშ არიან ეს ბავშვებიც პატარები ყოველ დღეს ბავშვები ტირიან ხან რა თხოვენ ხარას ამ თხოვენ რო არა მაქვს ვერაფერს არ ვყიდულობ ამ ბავშვებისთვის გაზი შუქი წყალი გადასახადები ვერ ვიხდით რომ გადავიხადოთ პატარა შვილი რომ პოს პირველ კლასში მე უნდა ხოლმე ბებო რომ სხვებს აცვიათ და მე რატო არ მაცვიათ ძალიან ბევრი გაჭირვება ვნახევი მე ჩემ შვილებთან წყალებ წამებით გავზარდი რა ვიცი ყველა მიცის რომ ჩემი შვილები ჩემ გვერდზე იყო და ჩემ გვერდზე გაიზარდნენ სულ ყველა ძალიან მიჭირდა ცხოვრება და ძალიან მიჭირს ყველანაირად გაჭირვება ასეთი იყო მცხეთა კიდევ ერთხელ ჩვენ ინტერაქტიული გამოკითხვის შესახებ შეგახსენებთ არის თუ არა კორონავირუსი პანიკის საფუძველი თქვენი აზრი როგორია კი თუ არა შეგიძლიათ დარეკოთ ზარი უფასოა და კორონავირუსთან დაკავშირებით ბუნებრივია ეს არის საფრთხე ყველა ხვდებით მაგრამ ალბათ განწყობა რაღაც ფსიქოლოგიური უმზადება ამისთვის მაინც საჭიროა და სად თუ არა კახეთში იპოვე ამაღლებულ განწყობას ხო? რა თქმა უნდა და მოდი ისიც თქვა თუ რატო გადავწყვეტეთ ჩვენ რომ არამატერიალური კულტურული ძეგლები გაგვეცნო მაყურებლისთვის იმიტომ რომ სულ იყო საყვედურები იმასთან დაკავშირებით რომ რეგიონებში ჩვენ მხოლოდ ჩავდივართ იმისთვის რომ რაღაცა პრობლემებზე და პოლიტიკაზე გავიგოთ ადამიანების აზრი სინამდვილეში კი ჩავდივართ იმიტომ რომ გავიგოთ რა აწუხებთ ამ რეგიონებს გავიგოთ რა უჭირთ რითი ცხოვრობენ რა უხინთ და ასე შემდეგ ანუ უბრალოდ ვაჩვენოთ ამ ადამიანების ცხოვრება რომლებითაც ჟურნალისტები იშვიათად ინტერესდებიან ხოლმე ქართულ ტელესივრცეში და ეს ცხოვრება ასე ვთქვათ ფართო აუდიტორიამდე მივიტანოთ და თქვენი ხმა გავაგებინოთ ყველას. ახლა უნდა ვნახოთ კახეთი და მისი ასე სახელგანთქმული ტრადიციები და სუფრა. ბიჭო, სადაც არალი არიგურება. აბა ბიჭებო, ავაშხათ, წვადიო, უნდა გადააწიალო 20 საათი, თუ გინდა რომ კარგი გამოიდეს. თავისი ბიჭი ეუბნება მიხოს, მამი. წვადი გადავაბრუნო და არა შენი ყელაღის ამ რევერსია თვითონ გადაბრუნდება. წვადი ჩვენი მეგობარია, უგონ დაგვიძვირეს ამ ბოლო დროს. მაგრამ მაინც გვიყვარს. მოიმასა. გურჯანზე ჩიტებით კი გულაღმა მოფლინავენ, ეგენი კლინტიღიციც არ არიან. აბა, ღვინო მოიდად, ღვინო დაიცად. ივანიშვილი გამგდარა ცუდად, ბიჭებო. ფული უხვათა აქ და თურმე დაახვიეს ექიმები რაღაცა და ვერა შველიან. ერე ვიღაცა იმას უთქვია, კითხავს რომ გიგანტი ჭიანჭველები როა, ის უნდა მოუხაშოთ და ის უნდა გადააკლებოთ, კაცი გამორჩებაო. წავიდა გახარია, ჩავიდა იქა და კი იპოვნეს კაცო, როგორც იყო ეხლა ჯუნგლებში მიაგნეს ამ ბუდეს, მაგრამ ი მილიონობით გარბიან გამორბია, რავი, თავის საქმეს აკეთებენ. ეხლა შენ გაიგე რომელია მამალი. რავი, რატო ერთი 100-200 არ გაჭხრიკე და რა გავაკეთოთ? ამაი მე ეფიქრებინა, ვიო, ჭკვიანი კაცია. ოდო დეყვინა ამ იმაზე, ბუდეზე, ამ ჭიანჭველების ბუდეზე რომ. მე შობელ გავლებო თქვენა ივანიშვილი ყდებაო. ოდე იმაი კიდე დაეძახნა იმ ერთ ჭიანჭველი. აი უბე. არ მომჭამ. ო, თუ ყდებაო და წაიტაცე ხელი და გადააჩინე. ეგე მამალია. კიდე კარგი გადააჩინე თუ ჩვენ მამა მარჩენალი რომ მომგვრარიყო, ჩვენ რა გვეშველებოდა. აბა მოიდამწვა. პაპა.
ძირითადად შემოდგომაზე ვავლებთ 200-მდე ჩუჩხელას ოჯახში. ჩუჩხელა გინდა? იქითა მომეცი. ასე რომ ჩვენი კახელების ერთადერთი ტრადიცია ჩუჩხელა მწვადი და ესე ვხვდებით სტუმრებს ძირითადად. მაითუნები. ჩუჩხელა ნებისმიერი ხილისგან შეიძლება. ხილი, კაკალი, ჩირი, რა ვიცი, ბევრი რამევიდან შეიძლება ჩუჩხელა. ეხლა ჩვენ შემოგთავაზეთ პატარა პრეფორმასი, რასაც ქვია და ხო, კახური სნიკერსია ჩვენებურად. Depa, Ruben Maiti, depa. გაიხარი. ხმარი აწილებს სორს მატარებელზე. ნუ სამგზავროდ მიდის მატარებელი ცოლია. მატარებელი მიდის და ეს კაცი მიდევს. ნელა დაიძრა მატარებელი და ეს კაცი მიდის და ცოლს უყურებს. არავის არ მისი, არავის. ვერ გავიგე, ვერა. არავის არ მისი, ვერ მესმის, ვერა. არავის არ მისებეშა, ვერ გავიგე, ვერა. და ეჯახება რაღაცა და აი შევარ შენ დედაც იზაძლინა მეც. გავიგე. მაშინ გაიგო. გაგიმარჯოთ, გათგეგძელოთ, პური ღვინო დაგიძველოთ, ცრაუღელი ხარი მოგცეთ, გუთნეულიც გაგიგრძელოთ, 7 ვაჟიშვილი მოგცეთ, წვერი თეთრად დაგეფეროთ, გაგიმარჯოთ და გათგეგძელოთ, თქვენ გენაცვალებთ თქვენი ჭირება. აი ეგრეა, თელავში ვარ და სუთელავია, სუგულავია. აი ეგრეა. ვიზათ არ უყვარს კახელი? იმაი გავუარით კახელი. აი გარი ყველაზე ნაგდი. კარგი ხარ. თქვენ გენაცვალეთ ბიჭებო, შეგეთვალათ. ესეც ასე. მიშა ისე თელავის და გურჯაანის დაპირისპირება მასთანია და მითი არ არის? კი, მოისმინე კიდევაც. როგორ იქცევიან თელაველი ჩიტები გურჯაანის თავზე რომ არა გურჯაანები სხვანაირად ყვებიან ამ ამბავს და გამიგებენ როგორ ყვებიან. ასეთ იყო დღევანდელი თქვენი ხმა გადაცემის ბოლოს ალბათ ნათია უნდა შევაჯამოთ ინტერაქტიული გამოკითხვა. როგორ უყურებენ ჩვენი მაყურებლები კორონავირუსის გავრცელება საქართველოში არის თუ არა ეს პანიკის საფუძველი? თითქმის 70% თვლის რომ პანიკის საფუძველი არის და 30-ზე ცოტა მეტი პროცენტი მაყურებლისა თვლის რომ არ არის პანიკის საფუძველი. სიმართლე რომ გითხრათ, ველოდებოდი მე ასეთ აზრთა სხვადასხვაობას, გამომდინარე იქიდან რომ საკითხი არის ძალიან მწვავე, ძალიან საფრთხილოც და მეორეს მხრივ ჩვენ ვერ ხედავთ, არ ვიცი, შეიძლება ჩემი სუბიექტური შეფასება რაღაც დამაჯერებელ და ასე ვთქვათ, შვიდ და ქმედით ნაბიჯებს იმათგან, ვისაც ეს ევალებათ და აი ვიცი, ხედავთ პაციენტებს, რომლებიც თავისი ნებასურვილით გამოდიან გარეთ და თურმე ესენი უნდა карантинში და ბოქსირებულ განყოფილებაში უნდა იყვნენ მოთავსებული არათუ ჟურნალისტებთან განცხადებებს აკეთებდნენ და ნუ მოკლედ ძალიან ბევრი მიზეზის და გამო ფაქტია გადაცემის დასაწყისში თქვით რომ ქვეყანა ამ ვირუსს ცოტა მოუმზადებელი შეხვდა. ქვეყანა ნამდვილად შეხვდა მოუმზადებელი და ალბათ პირველ რიგში ეს ხელისუფლებაზე უნდა ვთქვათ, რომელმაც ალბათ სულ მცირე ის მაინც უნდა უზრუნველყოს რომ პირბადეები მაინც იყოს ქვეყანაში, იმიტომ რომ მოქალაქეები ვინც თვლიან რომ ეს მათ დაიცავთ, უბრალოდ იმედგაცრუებულები არ წავიდნენ სახში იმის გამო რომ პირბადეები ჯერ გაიზარდა ღირებულება და შემდეგ საერთოდ აღმოჩნდა რომ გათავდა. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა, ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით მომავალ კვირას, ჩვენ ისევ ჩამოვალთ თქვენთან იმისთვის რომ თქვენი ხმა მთელ ქვეყანას გავაგვაროთ. რა თქმა უნდა, შემდეგ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით.